გადავიყვანოთ ათობითი ჩანაწერის რიცხვი ორობით სისტემაში. რადგან ორზე გაყოფის დროს ნაშთები მხოლოდ 0 და 1-ია, ჩვენ რომ ათობითი სისტემის რიცხვი, მაგალითად 45 ორობით სისტემაში ჩავწეროთ, 45 უნდა გავყოთ ორზე და ვიპოვოთ ნაშთი. 45-ში 2 მოთავსდება 22 ჯერ, 45-ს გამოვაკლოთ 44, ნაშთი იქნება 1. შემდეგ 22 უნდა გავყოთ კიდევ ორზე. 11 ჯერ მოთავსდება, 11 ჯერ 2 22-ია და ნაშთი 0-ია. განაყოფი კვლავ გავყოთ ორზე, მოთავსდება 5 ჯერ, 5 ჯერ 2 10-ია და ნაშთი 1-ია. ვაგრძელებთ განაყოფის ორზე გაყოფას, 5-ში 2 მოთავსდება 2 ჯერ, ნაშთი 1-ია. მიღებული განაყოფი კვლავ უნდა გავყოთ ორზე, 2-ში 2 მოთავსდება ერთხელ, ერთხელ 2 2, ნაშთი 0-ია. და საბოლოოდ 1 გავყოთ ორზე, 1-ში 2 0 ჯერ მოთავსდება, 0 ჯერ 2 0 და ნაშთი 1-ია. ეხლა როგორ ჩავწეროთ ეს რიცხვი? უნდა დავიწყოთ ნაშთების ამოწერა ბოლოდან. ერთიანი, შემდეგ 0, შემდეგ 1, 1, 0 და 1. ანუ 45 ჩაიწერება ორობით სისტემაში შემდეგნაირად. ბოლოდან მივყვეთ 1, 0 ნაშთი, 1 ნაშთი, 1 ნაშთი, 0 და 1. პატარა ორიანი მიუთითებს, რომ ჩანაწერი მოხდა ორობით სისტემაში.